2011 წლის 26 მაისის ღამეს ჟურნალისტებსაც დაუსწორდნენ დარბევის დროს მათ კამერებს ართმევდნენ და გადაღების უფლებას არ აძლევდნენ. 26 მაისის ღამის დეტალებს ჟურნალისტების სტუდია მონიტორის მიერ გადაღებულ ფილმში იხსენებენ. ასე დასრულდა შარშან ხუთდღიანი საპროტესტო აქციები. გასულ წლის 26 მაისის ღამის შედეგად 4 ადამიანი გარდაიცვალა. უამრავმა სხეულის მძიმე დაზიანება მიიღო. ბევრი მათგანი მომდევნო დღეების განმავლობაში დაკარგული იყო. 26 მაისის ღამეს დაზარალდნენ ის ჟურნალისტებიც, ვინც დარბევის დროს პროფესიულ მოვალეობას ასრულებდა და პროცესს ფოტო თუ ვიდეო კამერებით აფიქსირებდა. მეუბნები რომ თავდაცვის სამინისტროს აკრედიტაციაც მაქვს, მაგრამ შედეგი ამას არ ქონდა, მიდით დაარტყით მაგას. პირველი ეს სიტყვები რაც გავიგეთ და პირველი ხელკეტი მომხვდა თავში. ჟურნალისტებს უმტროვდნენ კამერებს, ართმევდნენ ტელეფონებს, აყენებდნენ სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფას. მე მესროლეს 4 ჯერ, ერთხელ მესროლეს ზურგში, შემდგომ ეს პესნაზი უკვე გვიახლოვდებოდა და ორი გასულა მოხდა ჩემს ფერძე ზედიზეთ და როდესაც უკვე შემოტრიალდი და ცალხელში კამერა მეკავა ხოლმე მეორეში ბარათი, მივტრიალდი და ყვიროდი თავიდან, რა თქმა უნდა, ქართულად. უყვიროდი მეუბნეოდი რომ ჩვენ ვარ ჟურნალისტები და მაგის მერე ასევე მოხდა მეოთხე გასულა ჩემი მართულებით. ვიღაც ძალიან მაღალი მომადგა უკან, კლავი მომიჭირა ყელში. ვეღარ ვცუთ ქავ გონებას კარგავ, რაღაც მებინდება და უკვე ძალა დამეკარგა ხელში და ინსტინქტურად გაუშვი კამერას ხელი. ჟურნალისტებმა პროკურატურაში სარჩელი შეიტანეს, თუმცა სისხლის სამართლის საქმე არ აღიძრა. სამოქალაქო სარჩელი ქონების დაზიანების შესახებ ნეტგაზეთის ჟურნალისტებმა მოიგეს, თუმცა თანხა ნეტგაზეთის ანგარიშზე დღემდე არ დარიცხულა.